ამ დროისთვის შემელი თქვა, რომ ოპერატიული და საკმაოდ კოორდინირებული მუშაობის შედეგად მოხერხდა ხანძრის სრულად ლოკალიზება და ამ დროისთვის დაწყებულია ხანძრის ლიკვიდაციის პროცესი. სამუშაოებს აგრძელებენ სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენები, ორი ვერტმფრენია ჩართული სამუშაოებში. ამ დროისთვის განხორციელებულია 20-მდე გაფრენა და წყლის დასხმა. ხანძრის ლიკვიდაციამდე სამუშაო შტაბი იმყოფება ადგილზე და ვახორციელებთ ხანძრის ქრობის კოორდინაციას.